ეს ხო სპორტული სიახლეები დიმიტრი ობოლაძეს გამადლობთ. ქართული ჯაზ საღამო კენედის ცენტრში მილენიუმის დარბაზი უკვე მეხუთედ გიორგი მიქაძეს დაეთმო. ქართული მუსიკოსი ამერიკელ მსვენელის სცენაში ამჯერად საკუთარი ჯაზ კვარტეტით და საკუთარი კომპოზიციებით წარდგა. ბერკლის კოლეჯის კურსდამთავრებული სექტემბრიდან მუსიკალურ კარიერას უკვე ნიუ-იორკში განაგრძობს. ოქტომბერში კი მის მსვენას ქართული ჯაზის მოყვარულები შეძლებენ. ცენტრში მილენიუმის დარბაზთან მსმენელის რიგი ქართულმა ჯაზ პიანისტმა დააყენა. მილენიუმის დარბაზში, მსოფლიოს უმნიშვნელოვანეს კულტურულ ცენტრში, ამერიკაში მოღვაწე ქართველი ჯაზ პიანისტის ეს რიგით მეხუთე გამოსვლა. კენედის ცენტრის სცენიდან გიორგი მიქაძემ მსმენელს ამჯერად საკუთარი ჯაზ კვარტეტით მიესალმა. საქსაფონი, კონტრაბასი, დასარტყამი ინსტრუმენტი და ფორტეპიანო. ამ შემადგენლობით ბენდმა კონცერტზე ქართველი ჯაზ პიანისტის საავტორო მუსიკა შეასრულა. ჯაზის, ბლუზის, პოპის, ფიუჟენის, კლასიკური და ქართული ხალხური მუსიკის მოტივებით გაზავებულმა რიტმებმა მსმენელი ადვილად დაიკონა. ერთსაათიან საღამოზე პიანისტმა საქართველოში ზუსტად 6 წლის წინ მომხდარ ტრაგედიას გვერდი არაუარა და საავტორო კომპოზიცია სახელად კავკასიური ნაგაზი 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრების ხსოვნას მიუძღვნა. იყო ომი რუსეთ-საქართველოს შორის, ზუსტად რომ ვთქვათ, რუსეთი შემოიჭრა ჩვენს ტერიტორიაზე. მახსოვს რამდენი ჯარისკაცი დაიღუპა. მომდევნო კომპოზიცია სწორედ მათ უძღვნი. კონცერტი თანამედროვე მუსიკის ყველაზე პრესტიჟული Berklee College of Music-ის და კენედის ცენტრის ორგანიზებით გამართა. დევიზით დღევანდელი საუკეთესო სტუდენტები ხვალინდელი მოკაშკაშე ვარსკვლავები. ახალგაზრდა შემსრულებლებისთვის ვარსკვლავობამდე გზის გაკვალვა პროექტს უმეტეს შემთხვევაში წარმატებით გამოსდის. გიორგის 2007 წლიდან ვიცნობ. შთამბეჭდავია იმის ხილვა, თუ როგორ გაიზარდა ის ამ დროის განმავლობაში. კონცერტი დაუვიწყარი იყო. მან თავის შეუდარებელ კვარტეტთან ერთად საქართველოს შთაგონებული რამდენიმე კომპოზიცია შეასრულა. გიორგი საოცრად ნიჭიერია. მან ახლახანს დაამთავრა ბერკლის კოლეჯი. ქმნის საავტორო კომპოზიციებს. მისი მუსიკა ფანტასტიკურია. აქ კენედის ცენტრში გიორგის და მისი კვარტეტის მოსმენა არის დიდი პატივი. ბერკლის კოლეჯის კურსდამთავრებული სექტემბრიდან ვაშინგტონს დატოვებს და სასწავლებლად ნიუ-იორკში გაემგზავრება. გიორგი მიქაძე აქტიურ მუსიკალურ მოღვაწეობას მსოფლიოს კულტურის დედაქალაქში გააგრძელებს. გადავწყვიტე, რომ გადავსულიყავი ნიუ-იორკში, თუმცა არ ვიცოდი ეს რა გზებით მოხდებოდა, საბედნიეროდ ეს მოხდა ძალიან კარგი გზებით, რაც არის სწავლის გაგრძელება. ჩაობარე მანჰეტენის სკოლის, მანჰეტენის მუსიკალურ აკადემიაში, ეს ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო მუსიკალურ კოლეჯად ნიუ-იორკში. გიორგისთან მუშაობა ბოლო 4 წლის განმავლობაში იყო დიდი სიამოვნება. საინტერესოა იმის დანახვა, თუ როგორ გააერთიანა გიორგიმ ყველა მუსიკალური ელემენტი თავისი ქვეყნის და კულტურული დნმ-ის ჩათვლით თავის კომპოზიციებში. გიორგი მიქაძის მიერ მუსიკალური ჟანრების ერთმანეთში გაზავებას ქართველი მსმენელი 25 ოქტომბერს თბილისის რიგით მე-17 ჯაზ ფესტივალის ფარგლებში შეაფასებს. ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9 საათზე მე ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.